Tilikauris Satemo Centri. Mnishnolovani inițiativa temis mosahleobis tshovrebis gaumjobesebis, adgilobrivi problemebis advokatirebis, konkretuli miznobrivi jgupebis ganvitareba gazlierebisa da mati shesadzleblobebis arealis gapartoebistvis. Ortsliani aktivuri mushaobis shemdeg centri oficialurat gaixsna. Organizatorii თქმით, ეს იქნება შეკრების ადგილი სოფელში, რომლის სივრცეშიც შესაძლებელი გახდება პრიორიტეტულ საკითხებზე მსჯელობა და არაერთი სხვადასხვა ტიპის აქტივობის განხორციელება. Ცენტრში ადგილობრივი თემის განვითარების საჭირო თანამშრომლობისთვის მზაობას გამოთქვამენ. Ჩვენ უყოფებით სოფელ დილიკაურში, დილიკაურის სათემო ცენტრის გახსნაზე. Გასული ორი წლის განმავლობაში მეგობრებთან ერთად აქტიურად მუშაობდით აღნიშნული სივრცის შექმნაზე, რომელიც ემსახურება ახალი შესაძლებლობების გაჩენას ადგილობრივი მოსახლეობისთვის. Საომავლოთ, ჩვენ ცენტრს ექნება სოციალური ფუნქცია, ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ეს არის უფასო საგანმანათლებლო სერვისის შეთავაზება, როგორც ახალგაზრდებისთვის, ასევე სოფლად ცხოვრები მოსახლეობისთვის. Გვექნება მრავალფეროვანი სასწავლო კურსები, ისევე როგორც ინოვაციური და თანამედროვე პროფესიების, ისე tradițiului საქმიანობების, მაგალითად თიხაზე მუშაობა, ქსოვა და ასე შემდეგ. Რადგან გვინდა რომ ასე ვთქვათ, გავაერთიანოთ ის ახალი და ძველი ცოდნა და გავაჩინოთ შესაძლებლობა იმის, რომ ადგილობრივმა ახალგაზრდებმა შეძლონ ერთის მხრივ სკოლის გარეთ იპოვონ ადგილი, სადაც შეუძლიათ განვითარება და ასევე გამოიყენონ ის პრაქტიკაში მიღებული უნარჩვევები შემდგომ პროფესიული განვითარებისთვის. Ძალიან სასიამოვნოა, როცა ერთ სივრცეში იყრიან თავს ახალგაზრდები და ცვლიან აზრებს, უზიარებენ ერთმანეთს იდეებს. Და კიდე ბოლოს იმას ვიტყვი, რომ მიგრაციას შეუცვლის ხელს, უფრო მეტ ახალგაზრდას მოუნდება, რომ დარჩეს თავის სოფელში და ასე ვთქვათ, თავისი სოფელი განავითაროს და სიცოცხლეს შემატოს უფრო თავის სოფელს. Ჩვენთვის დილიკაურელი ახალგაზრდებისთვის ამ სივრცეს ძალიან დიდი მნიშვნელობა გვაქვს, რადგანაც ზომა გვექნება ისეთ სერვისებზე და აქტივობებზე, რომლებიც აქამდე არ ჰქონდა. Ამიერიდან ძევრელი პატარებისთვის სასწავლო სააღმზრდელო პროცესი გაუმჯობესებულ სივრცეში წარიმართება. Სოფელში ახალი საბავშვო ბაღი გაიხსნა. Სკოლამდელი დაწესებულება 50 ახსაზრდელზეა გათვლილი და იქ არამარტო ადგილობრივი, არამედ მიმდებარე სოფლებში მცხოვრები ბავშვები ცივლიან. Თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საბავშვო ბაღის შენობაში დამონტაჟდა ცენტრალური გათბობა, აღიჭურვა ინვენტარით, კეთილმოეწყო შიდა და გარე სივრცეები. Ის ასევე ადაპტირებულია შეშემო პირებისთვის. Პროექტის საერთო ღირებულება 1.200.000 ლარს შეადგენს. Სასწავლო პროცესის დაწყება ბაღის ახსაზრდელებსა და პედაგოგებს იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის პირველმა მოადგილემ, ლევან სანიკიძემ და თერჯოლის მერმა მანუჩა რობაქიძემ მიულოცეს. Დღეს თერჯოლის მუნიციპალიტეტში კიდევ ერთი საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა გავხსენით. სოფელ ძევრში შესანიშნავი საბავშვო ბაღი აშენდა. Ეს რაიონში, მუნიციპალიტეტში რიგით არის მეცხრე საბავშვო ბაღი ჩვენი ხელისუფლების პირობებში და მთლიანად იმერეთის რეგიონში 71 ბაღი. Ასევე 200-ზე მეტ საბავშვო ბაღს ჩაუტარდა რეაბილიტაცია, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურისათვის. Თერჯოლის მერის მანუჩა რობაქიძის განმარტებით მუნიციპალიტეტში საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარება ერთ-ერთი პრიორიტეტული სფეროა. Ამ მიზნით რეაბილიტირდება და შენდება საბავშვო ბაღები და საჯარო სკოლები. Მათ შორის არის სოფელ ზედა სიმონეთიც, სადაც სკოლის სრულ რეაბილიტაციასთან ერთად ეწყობა სპორტული მოედანი და რეკრეაციული სივრცე. Აღნიშნული სკოლის სრული რეაბილიტაცია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ფინანსდება და გათვლილია 450 მოსწავლეზე. Თერჯოლის მუნიციპალიტეტში სოფელ ძევრში გავხსენით საბავშვო ბაღი 50 ბავშვზე გათვლილი თანამედროვე სტანდარტებით, სულ ახალი ინვენტარით. აქვე აღნიშნავ, რომ ჩვენი ხელისუფლების პერიოდში თერჯოლის მუნიციპალიტეტში ეს არის მეცხრე ბაღი, რომელიც გავხსენით და მიულოცეთ ჩვენს პატარებს. ასევე მოვინახულეთ ზედა სიმონეთის საჯარო სკოლა, რომელსაც უტარდება სრული რეაბილიტაცია და აღნიშნავ, რომ ამ ეტაპისთვის ჩვენს მუნიციპალიტეტში სამ სკოლას უტარდება ასევე სრული რეაბილიტაცია და დღეის მდგომარეობით შენდება კიდევ ერთი ახალი სკოლა. Საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულების სამუშაოების სამომავლოდაც გაგრძელდება.
Pacientebi VIP momsahurebit sargebloba saqoltao jandatsvis programidan gasulis gareshe samshobiero klinikebshi shezleben. Amis shesakheb jandatsvis ministrma Mikhail Tsardzhovladze mtavrobis khlomis dasrulebis shemde ganatskhada. Ministris ganmartebit aghnishnuli meditsinis svadasva mimartulebas moitsavs. Ის ამოქმედება ახლო მომავალში, ფორმალური პროცედურები იქნება გასავლელი, რაც შეეხება შემდგომ კანონქვემდებარე მინისტრის ნორმატიული აქტით საკითხების დარეგულირებას, მუშაობა გაიხსნება და წლის ბოლომდე, 1 იანვრამდე, რამდენიმე მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი გვექნება, თქვა მინისტრმა. Როგორც მიხეილ სარჯოლაძე ამბობს, გამონაკლისი არ იქნება არც სამშობიაროები და მსგავსი შესაძლებლობები იქაც გაჩნდება. Am dromde, mokmedi regulație bistan ahmad, sakmaud didi uherhuloba ekmlebodat, zogier chemtkhovashi patsienteps, romeltan mimartebashits, arsebuli rejimis mikhedvit, arsebuli tsesebis mikhedvit da tsesrigis mikhedvit, iqo gatvalisinebuli საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან გამოსვლის საჭიროება, ეს იმ შემთხვევაში, თუ კი რომელიმე მათგანს სურდა განსხვავებული მოდელით, ან მაგალითად ზოგიერთ შემთხვევაში გარკვეული დამატებითი სერვისით სარგებლობის შესაძლებლობა. აი ასეთ სურვილის შემთხვევაში ისინი დგებოდნენ დილემის წინაშე, რომ ან დარჩენილიყვნენ პროგრამაში და მიეღოთ სახელმწიფო დაფინანსება, ან მცირე დიცულების შემთხვევაში გასულიყვნენ და შესაბამისად მთლიანად საკუთარ თავზე აეღოთ ის ხარჯები, რომელიც კონკრეტულ მანიპულაციას უკავშირდებოდა. Ჩვენ ამ თვალსაზრისით გვინდა რომ მეტად მოქნილი გახდეს რეგულაციები, აი ამ მიზნით შემოღებული იქნება შესაძლებლობა და ამას ჭირდება მთავრობის დადგენილებაში ცვლილება და რომლის მიხედვითაც პაციენტს ექნება ასეთ შემთხვევაში შესაძლებლობა აი ამ დილემის წინაშე აღმოჩენის გარეშე დამატებითი გარკვეული განსხვავებული სერვისების მისაღებად კლინიკისგან, თუმცა ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია ამ კონკრეტულ შემთხვევებს, ასეთ კონკრეტულ პირობებს, ლიმიტებს და ასე შემდეგ განსაზღვრავს უკვე კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება ასეთ თანაგადახდები დაშვებული და ასეთ შემთხვევების ფუნქცია, ასე ვთქვათ, ის დეტალურად რეგლამენტაციისა, იმაში მდგომარეობს და საჭიროება ასეთი რეგლამენტაციისა, რომ ამ შემთხვევაში ადგილი არ ქონდეს მაგალითად პაციენტის მიმართ გარკვეული ისეთი ზომების გამოყენებას, რომელიც შეიძლება მას არათანაბარ ან ისეთ მდგომარეობაში აყენებდეს, რომელიც მისთვის შეიძლება არ იყოს კომფორტული. შესაბამისად, ფიქრობთ, რომ ეს როგორც პაციენტისთვის ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური ცვლილება, იმავდროულად ეს დადებითად დაისახება კლინიკების საქმიანობაზეც და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კლინიკებს უუმჯობესდებოდეს შესაძლებლობების თვალსაზრისით მდგომარეობა, მათ მეტი რესურსი ჰქონდეთ, მეტი დრო რჩებოდეთ, მეტი ფინანსური სახსარიც რჩებოდეთ იმ თვალსაზრისით, რომ გააუმჯობესონ მათ მიერ მიწოდებული სამედიცინო მომსახურების ხარისხი. Იყო საუბარი იმავდროულად იმ საკითხთან დაკავშირებითაც, რომ ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს მიერ კლინიკებისთვის ასანაზღაურებელი თანხების გარკვეული პროცედურები, რომელიც დღეს მოქმედი კანონმდებლობით არის განსაზღვრული, ამასთან დაკავშირებით არსებობდა გარკვეული წუხილები სამედიცინო სექტორში, ჩვენ მქონდა ძალიან კარგი თანამშრომლობა ამ მიმართულებით და მიმდინარეობს ამ საკითხებზეც, რა თქმა უნდა, მუშაობა, სექტორთან ეს გაგრძელდება და ალბათ ახლო მომავალში უკვე გვექნება კონკრეტული რეზულტატებიც, რომელთან დაკავშირებითაც მუშაობა ასევე აქტიურად გაგრძელდება. Სესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში საწარმოს დაფუძნებიდანვე ფუნქციონირებს საქარხნო ლაბორატორია. ქარხანაში შემოსული ფეროშენადნობების, ისევე როგორც ნედლი მასალების ხარისხი, სწორედ აქ ამ ლაბორატორიაში კონტროლდება. ლაბორატორიის ძირითადი მოვალეობა არის მანგანუმის მადნების, ფეროშენადნობების და სხვა საანალიზო სინჯების ქიმიური ანალიზი დადგენილი მეთოდებისა და შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნების შესაბამისად. საქართველოს ლაბორატორია შედგება ორი განყოფილებისაგან: ქიმიური ანალიზის განყოფილებისა და საკონტროლო ანალიზის განყოფილებისაგან, რომლებიც თავისუფლება მუსელების ფარგლებში ახორციელებენ თავის საქმიანობას. საქართველოს ლაბორატორია წარმოადგენს ფეროშენადნობთა ქარხნის ისტორიის ნაწილს, სადაც წლების განმავლობაში ხორციელდებოდა სამეცნიერო კვლევითი სამუშაოები, რამაც განაპირობა საქართველოს ლაბორატორიის ცნობადობა და სანდოობა როგორც ჩვენი პროდუქციის მომხმარებლებში, ასევე ზოგადად საერთაშორისო ბაზარზე.